BMG შავის ზღვის ვაჭრობისა და განვითარების ბანკმა იშბანკ საქართველოს მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსებისთვის საკრედიტო ხაზი გამოუყო. თბილისში საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი სექტემბერში გაიმართება. მე-10 საიუბილეო ფესტივალის შესახებ რამდენიმე წუთში ვსაუბრობთ. კომპანია Global Maritime Consultants Group საქართველოს გენერალური აგენტი გახდა. მიუხედავად წვიმიანი ამინდისა, განწყობა გვაქვს მზიანი და მზად ვართ სასარგებლო ნარატივისთვის. შეგახსენებთ, დღეს 12 ივნისია, სამშაბათი დღე და ველით მომგებიან სამუშაო დღეს ცხადია. ნახოთ გადაცემის ანონსი და სტუმრების ჩამონათვალი დილომშვიდობის. სამშაბათი დღის ნარატივი და სტუმრების ბლოგში. შორენა ხუხუა, მარნეულში არაქართული სკოლის დირექტორი. ეკა ჟვანია, World Vision-ის ხელმძღვანელი. და გივი ნადიბაიძე, საერთაშორისო სასწავლო ოლიმპიადის ნაკრების მთავარი მწვრთნელი. ასევე ალექსანდრე საათაშვილი, საერთაშორისო სასწავლო ოლიმპიადის ოქროს მედალოსანი და ნინო ჩხაიძე, გახდი ოლიმპიელი 2018-ის გამარჯვებული. ეს ქალების ნარატივია. გვანცალ აღიძესთან ერთად. დადებითად ვაფასებინ ფაქტს, რომ საქართველოს ახალ კონსტიტუციაში ჩაწერილია სურვილი გახდეს ევროკავშირისა და ნატოს წევრი. ამის შესახებ ბულგარეთის რესპუბლიკის ეროვნული ასამბლეის პრეზიდენტმა ცვეტა კარაინჩევამ განაცხადა. კარაინჩევამ ქართულ კოლეგას ირაკლი კობახიძეს მასპინძლობისთვის მადლობა გადაუხადა. შეხვედრის ფარგლებში განვიხილეთ დამაკმაყოფილებელი მდგომარეობა და დიდ მადლობას გიხდით თბილი დახვედრისთვის. მინდა გაგიზიაროთ, რომ ჩვენ ორი მხარე დადებითად ვაწარმოებთ დიალოგს, პოლიტიკურ დიალოგს ორ ქვეყანას შორის. ამის დადასტურებაა დღეს ხელმოწერილი ხელშეკრულება პარტნიორობის შესახებ საქართველოს პარლამენტსა და ბულგარეთის ეროვნულ ასამბლეას შორის, განაცხადა კარაინჩევამ და ნამდვილად მნიშვნელოვანი შეხვედრა აუცილებლად უნდა აღვნიშნა ქალების ნარატივის არეალში. კომპანია Global Maritime Consultants Group საქართველოს გენერალური აგენტი გახდა, როგორც უკვე აღნიშნეთ, გენერალური აგენტირების შესახებ ხელშეკრულება ათენში საქართველოს საერთაშორისო საზღვაო გამოფენა პოსიდონია 2018-ის ფარგლებში გაფორმდა. საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოში აღნიშნავენ, რომ ხელშეკრულება ხელს შეუწყობს საქართველოს დროშის ქვეშ ხარისხიანი გემების მოზიდვას. კომპანია Global Maritime Consultants Group ოპერირებს მსოფლიოს 17 ქვეყანაში 70 წარმომადგენლობითი ოფისით. ათენში საზღვაო გამოფენა პოსიდონია 2018 4 ივნისის ჩათვლით საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს ინიციატივითა და ორგანიზებით გაიმართა. მსოფლიოს საზღვაო ინდუსტრიის დავოსად ცნობილ უმსხვილეს გამოფენა პოსიდონია 2018-ზე საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო საქართველოს საზღვაო ინდუსტრიის სხვადასხვა წარმომადგენლებთან ერთად საგამოფენო სივრცეში 75 კვადრატულ მეტრ პავილიონით იყო წარმოდგენილი. საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს დირექტორი თამარი იოსელიანი მსოფლიოში უმსხვილეს გემთმფლობელთა ასოციაციის ბერძენ გემთმფლობელთა ასოციაცია პრეზიდენტ თეოდორე ვენიამინს შეხვდა, რომელმაც საქართველოს საზღვაო დროშის და ზოგადად საქართველოს საზღვაო პოტენციალით ბერძენი გემთმფლობელების დაინტერესებაზე აღნიშნა. ღონისძიების ფარგლებში ასევე გაიმართა მნიშვნელოვანი ორმხრივი შეხვედრები, როგორც უცხოურ პრესასთან, ისე მსხვილ გემთმფლობელებთან და საზღვაო სფეროს სხვა წარმომადგენლებთან. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ინფორმაცია, შავი ზღვის ვაჭრობისა და განვითარების ბანკმა იშბანკ საქართველოს მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსებისთვის საკრედიტო ხაზი გამოუყო. 7 მილიონი ამერიკული დოლარის ოდენობით სესხით ბანკმა უნდა გააფართოვოს მცირე და საშუალო ბიზნესის დაფინანსება საქართველოში. შავი ზღვის ვაჭრობისა და განვითარების ბანკის გრძელვადიანი დაფინანსება იშბანკ საქართველოს ხელს შეუწყობს დააკმაყოფილოს კლიენტების საჭიროებები და გააფართოვოს მისი საკრედიტო პორტფელი საქართველოს რეგიონებში მცირე და საშუალო ბიზნესის სექტორის დაკრედიტების გზით. იშბანკ საქართველოს გენერალურმა დირექტორის ოზან გურმანის განცხადებით, საკრედიტო რესურსი ხელს იმ სექტორს შეუწყობს, რომელიც ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში მნიშვნელოვან როლს თამაშობს. მცირე და საშუალო ბიზნესის განვითარება უმნიშვნელოვანესია შავი ზღვის რეგიონში, მათ შორის საქართველოში სამუშაო ადგილების შექმნისა და ეკონომიკური განვითარებისთვის, ამბობს შავი ზღვის ვაჭრობისა და განვითარების ბანკის პრეზიდენტი.
ამასობაში TBC Art Galleria ცნობილი ქართველი მხატვრის მამია მალაზონიას ნამუშევრების გამოფენას მამია მალაზონია წიგნი მასპინძლობს. გამოფენა მთლიანად ეძღვნება წიგნსა და წიგნის ხელოვნებას. ექსპოზიციაზე წარმოდგენილია არა მხოლოდ წიგნის ილუსტრაცია და გრაფიკული სერიები, არამედ სხვადასხვა დროს გამოცემული წიგნებიც, სადაც ქართველი მხატვრის დასურათებებია შესული. მამია მალაზონიას სახელი კარგადაა ცნობილი ქართული გრაფიკული ხელოვნების მკვლევართა, გამომცემელთა და ზოგადად წიგნის მოყვარულთა წრეებში. ის მუშაობს დაზგურ გრაფიკასა და წიგნის დასურათებაზე, თეატრის, კინოსა და ანიმაციური ფილმების მხატვრობაზე, მონუმენტურ ხელოვნებაში, ასე რომ ნამდვილად მნიშვნელოვანი ღონისძიება, რომელიც ასევე ცხადია არ გამოგრჩებოდა. თბილისის განვითარების ფონდის პროექტის ახალი თბილისი ფარგლებში გუდიაშვილის მოედანზე მიმდინარე სარეაბილიტაციო სამუშაოების დროს თიხის კერამიკული არტეფაქტები, შუა საუკუნეებით დათარიღებული სამეურნეო ხაროები, თონე და სხვა არქეოლოგიური ნაშთები აღმოაჩინეს. მათი განცხადებით, სარეაბილიტაციო სამუშაოები საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს არქეოლოგების ზედამხედველობით მიმდინარეობს. ასევე მნიშვნელოვანი ინფორმაცია დამეთანხმებით და კიდევ ერთი ასევე აღსანიშნავი თბილისში საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი სექტემბერში გაიმართება მე-10 საიუბილეო ფესტივალი საქართველოს პირველი რესპუბლიკის 100 წლის თავს ეძღვნება. თეატრალური ფესტივალი უკვე 10 წლისაა და შესაბამისად საიუბილეო ფესტივალის პროგრამაც განსაკუთრებულია. ცხადია. წარმოდგენებს შორის წელს გამორჩეულია სპექტაკლი მწერალ ნინო ხარატიშვილის რომანის მიხედვით მერვე სიცოცხლე, რომელიც დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიას ასახავს. განსაკუთრებული სტუმარი წელს ფესტივალზე მსახიობი მიხეილ ბარიშნიკოვი იქნება, რომელიც ბროდსკის ლექსების მიხედვით დადგმულ სპექტაკლს ბროდსკი ბარიშნიკოვი აჩვენებს. და სააგენტოს აწარმოებს საქართველოში ორგანიზებითა და Mercedes-Benz თბილისი Fashion Week-თან თანამშრომლობით 6 ქართველი კაცის სამოსისა და აქსესუარების ხაზის დიზაინერის პროდუქცია 12-დან 15 ივნისის ჩათვლით იტალიაში, ქალაქ ფლორენციაში საგამოფენო ღონისძიებაზე PT Imagine Uomo იქნება წარმოდგენილი. წელს საქართველოს ღონისძიებაში საპატიო ქვეყნის სტატუსით პირველად მიიღებს მონაწილეობას, სწორედ ამიტომ არის აღსანიშნავი, რისი გათვალისწინებითაც საგამოფენო სივრცის კონცეფცია მხოლოდ მოდის ინდუსტრიით არ შემოიფარგლება. გამოფენაზე წარმოჩენილი იქნება საქართველოს შემოქმედებითი ინდუსტრიისა და ტურიზმის პოტენციალი, კინოგადაღებების კუთხით არსებული ლოკაციები, ასევე რასთან ერთადაც ხაზი გაისმება ზოგადად ქვეყნის კულტურის საერთაშორისო დონეზე წარდგენას, ცნობადობის ამაღლებას ცხადია და ამასთანავე მეღვინეობა, ხარების მხარდაჭერით სტუმრები შეძლებენ ქართული ღვინისა და ტკბილეულის დაგემოვნებას. სააგენტოს ცნობით PT Imagine Uomo უკვე 46 წელია მამაკაცთა ხაზის დიზაინერებისთვის მსოფლიოში ყველაზე გავლენიან პლატფორმად ითვლება. გამოფენაზე ყოველწლიურად წარმოდგენილია 1244-ზე მეტი ბრენდი მსოფლიოს მასშტაბით. საინტერესო ამბის თხრობა გველის უკვე სტუმრების ბლოგში დაგველოდეთ. რამდენიმე წამში გიბრუნდებით უკვე სტუმართან ერთად. ადა ლავლეისი მსოფლიოში პირველი პროგრამისტი ქალია. ავგუსტა ადა ბაირონი 1815 წლის 10 დეკემბერს დაიბადა. იგი პოეტ ჯორჯ ბაირონის ერთადერთი კანონიერი შვილი იყო. იმ დროისთვის, როგორც გოგონების უმრავლესობას, ჰუმანიტარულ მეცნიერებებს და საზოგადოებაში მოქცევის წესებს ასწავლიდნენ. თავდაპირველად, როდესაც ლავლეის მათემატიკის ნიჭი აღმოაჩნდა, ადას ლონდონის საუნივერსიტეტო კოლეჯის მათემატიკოს პროფესორი, სიმბოლური ლოგიკის ფუძემდებელი ოგასტეს დე მორგანი ასწავლიდა. იმის გამო, რომ ქალებისთვის უნივერსიტეტში სწავლა დაშვებული არ იყო, დე მორგანი ადას მათემატიკას წერილების მეშვეობით ასწავლიდა. 1835 წელს 19 წლის ადა 29 წლის ლორდ კინგს გაყვაცოლად. რამდენიმე წლის შემდეგ ლავლეის ჩარლზ ბებიჯის მეორე გამოგონების ანალიტიკური მანქანის შესახებ სტატიის თარგმნა სთხოვეს, რომელიც თავისი არსით პირველი მექანიკური კომპიუტერი იყო. 1853 წელს მისი სტატიის თარგმანი დაიბეჭდა მანქანასთან დაკავშირებით. ლავლეისმა მსოფლიოში პირველი ალგორითმი შეიმუშავა. მისი ნამუშევრის მთავარი აღმოჩენა კი ნატურალური რიცხვების გამოსათვლელი პროგრამის შექმნა იყო. 1953 წელს იგი ხელახლა გამოქვეყნდა. 2009 წელს შარმან ანდერსონმა ადა ლავლეისის დღე დააწესა, რომლის ფარგლებშიც ლავლეისის და ყველა იმ ქალის მიღწევები აღინიშნება, რომლებიც ტექნოლოგიების სფეროში მუშაობდნენ. ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე ვიწყებთ საუბარს მნიშვნელოვან სტუმართან ერთად. ნამდვილად ის საკითხებია, რომელიც აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ნებისმიერ დროს, ნებისმიერ საათში და წუთს. კარგია, რომ World Vision-ი სწორედ ამით ინტერესდება და აუცილებლად უნდა განვიხილოთ ქალების ნარატივის სტუდიაში. სწორედ ეს მიმართულება არაჩვეულებრივი სტუმარი გსტუმრობს. ეკა ჟვანია, World Vision-ის ხელმძღვანელი ქალების ნარატივის სერიალში. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ეკა პირველ რიგში და იმ ინიციატივისთვის, რომლისთვისაც დღეს შევიკრიბეთ. სწორედ ამ ინიციატივაზე მინდა გავამახვილოთ ყურადღება. World Vision
მარჯვენის ფარგლებში, რომელიც უკვე რა თქმა უნდა არაერთ გზის არის სხვადასხვა მნიშვნელოვან და საჭირო პროექტებზე ორიენტირებული და არაერთხელ ყოფილა ცხადია ჩვენი გადაცემების პლატფორმის მთავარი სტუმარი. მოგესალმებით და უღრმეს მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. მოგესალმებით გვანცა, მივესალმებით ტელემაყურებელს, დიდი მადლობა დაინტერესებისთვის და ამ გადაცემაში მოწვევისთვის, ჩემთვის ყოველთვის პატივია. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია და мотиваციაა, რომ სწორედ თქვენ მობრძანდით ცხადია ჩვენთან გადაცემაში და სწორედ თქვენ ამბობთ, რომ თქვენთვის არის მნიშვნელოვანი ქალების ნარატივის სერიალში გაერთიანება. დღესდღეობით ქუჩაში მცხოვრებ მიუსაფარ ბავშვებთან დაკავშირებით როგორი მდგომარეობაა ქვეყანაში? რა ვითარება გვაქვს დღეს? აქედან დავიწყოთ და შემდეგ უკვე იმ გადასადგმელ ნაბიჯებზე, რომელიც უკვე შეიმუშავა World Vision-მა. მოკლედ მოგახსენებთ 2015 წლის UNICEF-ის კვლევის შედეგების მიხედვით ყოველი მეხუთე ბავშვი საქართველოში სიღარიბის ზღვარს მიღმა ცხოვრობს, ხოლო ყოველი მეექვსე კი საარსებო მინიმუმის ქვეშ, ყოველ მეექვსე საარსებო მინიმუმის ქვეშ უხდება ცხოვრება. რაც გულისხმობს იმას, რომ მათ ხელი არ მიუწვდებათ განათლების, ჯანდაცვის და იმ მომსახურებებზე, რომლებიც აუცილებელია მათი შემდგომი განვითარებისთვის. რისკი ამ ბავშვებისთვის ის, რომ ქუჩაში აღმოჩნდნენ, არის ძალიან მაღალი და ზუსტად ამ ბავშვებს ძალიან ხშირად ჩვენ უკვე ვაწყდებით ქუჩაში, მათ უჩინარ ბავშვებს ვეძახით, რადგან როდესაც გვერდს გავulit მხოლოდ შუქნიშანი იქნება ტურისტების თავშეყრის ადგილები, საკურორტო ქალაქები თუ ასე შემდეგ, როდესაც გვერდს გავulit და მათ დავინახავთ ხოლმე, ძირითადად მაშინ ხდება მათი არსებობა აქტუალური, ხოლო შემდგომ კი რაღაცნაირად ყველა ვივიწყებთ შემდგომად და თითქოს ხვის პრობლემად გარდაიქმნებიან ხოლმე. თუმცა ბავშვები, რომლებსაც ჩვენ ყოველდღიურობაში ქუჩაში ვხვდებით, რომლებიც მცირე საყოფაცხოვრებო ნივთებს ყიდიან, მოწყალებას ითხოვენ, არიან ჩვეულებრივი ბავშვები, რომლებსაც ზუსტად ისეთივე ზრუნვა და დახმარება ჭირდებათ, როგორც ნებისმიერ სხვა ბავშვს. ეკა, რა კეთდება მიუსაფარი ბავშვების პრობლემების აღმოსაფხრელად დღეს და რა არის კიდევ გასაკეთებელი? მე ვფიქრობ და ვხვდები ალბათ, რომ პროცენტული მაჩვენებელი ძალიან დისბალანსშია და რა არის ის ნაბიჯები, რომელიც უკვე გადადგმულია და რა სტრატეგიით უნდა განვაგრძოთ თუნდაც საზოგადოებამ ამ მიმართულებით მუშაობა. სახელმწიფო დონეზე არსებობს გარკვეული სარეაბილიტაციო პროგრამები, რომელიც ზუსტად მიუსაფარი ბავშვების პრობლემატიკაზეა ფოკუსირებული და World Vision საქართველოს 2013 წლიდან ჩვენ გავხსენით სპეციალური თავშესაფრები, დღის და 24 საათიანი თავშესაფრები მიუსაფარი ბავშვებისთვის. ეს პროგრამა განხორციელდა ევროკავშირის და UNICEF-ის ფინანსური მხარდაჭერით და მიმდინარე ეტაპზე ჩვენ ვართ სახელმწიფოსთვის მომსახურების მიმწოდებელი ზუსტად ამ თავშესაფრების კუთხით, თუმცა უნდა ითქვას და ასეთი თავშესაფარი საქართველოში მოცემულ ეტაპზე 6-ია, ორ დიდ ქალაქში, თბილისსა და ქუთაისში. თუმცა უნდა ითქვას ბავშვების რაოდენობის გათვალისწინებით და იმ საჭიროებების გათვალისწინებით ის მომსახურება და სერვისები, რომლებსაც მოცემული თავშესაფრები სთავაზობენ ბავშვებს, არ არის საკმარისი. უნდა აღინიშნოს, რომ მომსახურებები არის კომპლექსური, ძალიან ხშირად მოქალაქეები თვლიან, რომ თავშესაფრის ტერმინი გულისხმობს იმას, რომ ბავშვისთვის უზრუნველყოფილია კვება და დაძინება. ამ დროს ზუსტად მომსახურება საკმაოდ კომპლექსურია. ჩვენ თავაზობთ ფსიქოსოციალურ რეაბილიტაციას, თითოეულ ბენეფიციარ ბავშვს, განათლების შესაძლებლობას, ჯანდაცვის მომსახურებას, კვებას, ჰიგიენას, სასიცოცხლო უნარების განვითარების სპეციალურ ტრენინგებს და მოცემული ხანგრძლივობა თავშესაფრების არის 6 თვიდან 1 წლამდე. რამდენ ბავშვს აერთიანებს თავშესაფარი დღეს ამ ეტაპზე? მოცემულ ეტაპზე World Vision საქართველოს თავშესაფრებში არის 130 ბავშვი რეგისტრირებული, თუმცა მინდა გითხრათ, რომ 2014 წლიდან ამ მომსახურების გახსნის შემდეგ 800-მა ბავშვმა მიიღო მომსახურება საქართველოს ტერიტორიაზე არსებული სხვადასხვა თავშესაფრების ფარგლებში. და ძალიან ბევრი საინტერესო პროგრამით და პროექტით შემოიფარგლებით, ამაზეც აუცილებლად გკითხავთ. სწორედ იმ კამპანიაზე მინდა ვისაუბროთ, რომელიც აღნიშნეთ თავიდან დიალოგის საწყისში. რა არის ამ კამპანიის მთავარი მიზანი? ეკა, თქვენგან არის საინტერესო და ამომავალი წერტილი. გასულ წელს World Vision საქართველოს შეუერთდა მსოფლიო კამპანიას, ბავშვთა ძალადობის წინააღმდეგ მიმართულ კამპანიას სახელწოდებით ეს არ არის ჩემი არჩევანი და ეს არის კამპანია, რომელიც მიუსაფარი ბავშვებს, ქუჩაში მცხოვრებ და მომუშავე ბავშვების თემაზეა ფოკუსირებული. ძირითადი პრობლემა არა მხოლოდ, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრია გასაკეთებელი სახელმწიფოს მხრიდან და ჩვენი მხრიდან მიუსაფარი ბავშვების პრობლემატიკასთან დაკავშირებით, მაგრამ ძალიან დაბალი არის საზოგადოების ცნობიერება. სწორედ ამაზე
მისაფარ ბავშვებთან დაკავშირებით. როდესაც ბავშვს ხვდებით ქუჩაში, ძალიან ხშირად ჩვენი წარმოდგენა, როგორც უბრალო მოქალაქის წარმოდგენა არის ის, რომ ეს ბავშვი საკუთარი ინტერესებისთვის აკეთებს ამას, ცხოვრობს და მუშაობს ქუჩაში. თუმცა ამ ბავშვებს წართმეული აქვთ ბავშვობა, მათ არ მიეცათ სხვა არჩევანი იმისთვის, რომ უკეთესი და უფრო ხარისხიანი ცხოვრება ჰქონოდათ. რა საინტერესო კადრები გადის ახლა ჩვენი მაყურებლისთვის, ძალიან მნიშვნელოვნად მამოტივირებელი. მე ვიტყოდი ასე, უღრმესი მადლობა ამ კადრების მოწოდებისთვის. თქვენ ახსენეთ სახელმწიფო დონეზე გადადგმული ნაბიჯები და გადასადგმელი ნაბიჯები. საკანონმდებლო დონეზე რა სახის სრულებებია საჭირო თქვენი გადმოსახედიდან და რა იქნება თქვენი რეკომენდაცია პირველად? საკანონმდებლო დონეზე გასაკეთებელი, როგორც მოგახსენეთ, ძალიან ბევრია, მიუხედავად იმისა, რომ World Vision საქართველოს მომსახურების მიმწოდებელ ერთ-ერთ ორგანიზაციას წარმოადგენს სახელმწიფო თანადაფინანსების ფარგლებში. როდესაც საუბრობთ უკვე ქუჩაში არსებულ ბავშვზე, პრობლემა დამდგარია. ანუ რეაბილიტაცია ბევრად უფრო რთულია, ვიდრე პრევენცია, რომ ბავშვი არ მოხვდეს ქუჩაში. თუ საუბრობთ, რა შეიძლება სახელმწიფომ გააკეთოს ამ მიმართულებით, ეს არის ზუსტად იმ პრევენციული პროგრამების ამოქმედება, რომელიც ითვალისწინებს სიღარიბის ზღვარზე არსებული ოჯახების გაძლიერებას და დახმარებას. იმისთვის, რომ ის სავალალო შედეგი, რომელიც დღესდღეობით უკვე ქუჩაში არსებული ბავშვის სახით გვაქვს, არ დადგეს. ეკა, რამდენი ხანია რაც World Vision-ის ხელმძღვანელი ხართ? ეს პატივი 5 წელიწადია მაქვს, ვიყო World Vision საქართველოს ხელმძღვანელი. და ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტები რა გახსენდებათ? თქვენთვის გამორჩეული პროექტები. ჩემთვის ყველა ის პროგრამული ინტერვენცია, რომელიც ჩვენ გაგვიხორციელებია, მნიშვნელოვანია, ვინაიდან ჩვენ ვემსახურებით ბავშვთა დაცვას და კეთილდღეობას. ჩვენ 3 მსხვილი სტრატეგიული მიმართულება გვაქვს. პირველი არის, როგორც მოგახსენეთ, სადაც მიუსაფარ ბავშვებზე არის ფოკუსირება გაკეთებული. ეს არის სოციალურად დაუცველი მიუსაფარი ბავშვების ხარდაჭერა და სოციალური დაცვის პროგრამები. მეორე გახლავთ ახალგაზრდების გაძლიერება და სამოქალაქო საზოგადოებაში ჩართულობა და მესამე 0-დან 6 წლამდე ბავშვების მიმართული სტრატეგიული მიმართულება, რომელიც სკოლამდელი განათლების რეფორმის განხორციელებაზე არის ფოკუსირებული. ჩვენ აუცილებლად ჩავერთვებით სამომავლო გეგმებშიც, რა თქმა უნდა, იმ მნიშვნელოვან პროექტებშიც, რომელსაც ახორციელებთ, ძალიან გვახარებს, რომ გაერთიანდით ქალების ნარატივის სერიალში და მე ვფიქრობ, რომ ხშირად იქნებით ჩვენი სტუმარი, თუ რა თქმა უნდა, კომფორტულად იგრძენით თავი. რა თქმა უნდა, ეკა ჟვანია World Vision-ის ხელმძღვანელი სტუმრობდა მნიშვნელოვანი და მამოტივირებელი დიალოგით ქალების ნარატივის სერიალს. რამდენიმე წამში უკვე მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად ბრუნდებით. დაგველოდეთ. მარია ევა დუარტე პერონის შრომითი უფლებების დამცველი არგენტინის პირველი ლედი იყო 1946 წლიდან. პრეზიდენტ ხუან დომინგო პერონის მეორე ცოლს ხშირად როგორც ევა პერონს ან მოფერებით ევიტად მოიხსენიებდნენ, რაც ითარგმნება როგორც პატარა ევა. დაიბადა 1919 წელს არგენტინის პამპასის რეგიონის სოფელ ლოს ტოლდოსში. 5 შვილიან ოჯახში ევიტა მეოთხე შვილი იყო. 1934 წელს, როდესაც ის 15 წლის იყო, ჩავიდა არგენტინის დედაქალაქ ბუენოს-აირესში, სადაც მოღვაწეობდა თეატრში და კინოში. 1944 წლის 22 იანვარს საქველმოქმედო ღონისძიების დროს, რომელიც მიწისძვრის მსხვერპლთა დასახმარებლად იმართებოდა, ევა შეხვდა პოლკოვნიკ ხუან პერონს. მომდევნო წელს კი ისინი დაქორწინდნენ კიდეც. 1946 წელს ხუან პერონი არგენტინის პრეზიდენტად აირჩიეს. შემდეგი 6 წლის განმავლობაში ევა პერონი გახდა ძალიან პოპულარული თავისი პროპერონისტული განწყობით და ასევე მშრომელთა უფლებების დაცვით. ის ასევე გახდა შრომისა და ჯანმრთელობის მინისტრი და მართავდა ევა პერონის სახელობის საქველმოქმედო ფონდს. იბრძოდა არგენტინაში ქალების ხმის უფლებებისთვის. ასევე დააფუძნა და მართავდა ქვეყანაში პირველ ქალთა პარტიას, ქალ პერონისტთა პარტიას. 1951 წელს ევა პერონი არგენტინის ვიცე-პრეზიდენტობის კანდიდატი გახდა. ამ საქმეში მას პერონისტული პოლიტიკის მომხრე ღარიბი მოსახლეობა ეხმარებოდა, მაგრამ სამხედრო და ელიტის წარმომადგენლებმა იგი აიძულეს მოეხსნა თავისი კანდიდატურა. ევა პერონს 33 წლის ასაკში ოფიციალურად არგენტინის კონგრესის მიერ ერის სულიერი ლიდერის სტატუსი მიენიჭა. ფედერიკა მოგერინი 44 წლის იტალიელი პოლიტიკოსი, ევროკავშირის უმაღლესი წარმომადგენელია საგარეო საქმეთა და უსაფრთხოების პოლიტიკის სფეროში. მოგერინის პოლიტიკური კარიერა 1996 წელს დაიწყო, როდესაც ახალგაზრდულ მემარცხენე ორგანიზაციას სინისტრა ჯოვანილეს შეუერთდა. 2001 წელს მემარცხენე დემოკრატების ნაციონალურ საბჭოში შევიდა. მოგვიანებით კი მათ პოლიტიკურ კომიტეტშიც გაწევრიანდა. 2003 წელს მან შინაგანი კავშირების განყოფილებაში დაიწყო მუშაობა, სადაც კოორდინატორი გახდა და ერაყისა და ავღანეთის პრობლემებზე მუშაობდა. 2014
2014 წლის 10 თებერვალს მოგერინი ნატოს საპარლამენტო ასამბლეის დელეგაციის შემადგენლობაში კიევში ჩავიდა, რათა პრეზიდენტ იანუკოვიჩსა და ოპოზიციას შორის არსებული ღია კონფლიქტი დაარეგულირებინა. მოგერინი აქტიურად მუშაობდა ყირიმის კონფლიქტთან დაკავშირებით და რუსეთსა და უკრაინას შორის აქტიურ მოლაპარაკებებს აწარმოებდა. მან შექმნა რამდენიმე გეგმა კრიზისიდან თავის დასაღწევად. მოგერინი აქტიურად მუშაობს ახლო აღმოსავლეთში არსებულ პრობლემებზე. 2014 წლის თებერვალს ფედერიკა რენცის მთავრობის საგარეო საქმეთა მინისტრად დაინიშნა. ამავე წლის 31 ოქტომბერს ევროკავშირში მაღალი პოსტის დაკავების გამო რენცის ახალი საგარეო საქმეთა მინისტრი პაოლო ჯენტილონი გახდა. ფედერიკა მოგერინის ჰყავს მეუღლე და 2 შვილი. ძალიან საინტერესო სტუმარი ყავს ქალების ნარატივის სერიალში, ძალიან ბევრი დრო უნდა დაუთმოთ მას, თუმცა დღეს ამის საშუალება არ მოგვეცემა მხოლოდ ამ გადაცემის ფორმატში, ამიტომ აუცილებლად წინასწარვე დავიტოვებ პირობას, რომ ხშირად მოვა ჩვენთან გადაცემაში. მან ბევრი დაბრკოლება გადალახა და პარალელურად ბევრი სასარგებლო ნაბიჯი გადადგა წინ. მნიშვნელოვანი გამოცდილების გასაზიარებლად კი ნარატივის სტუდიას ესტუმრა შორენა ხუხუა, მარნეულში არაქართული სკოლის დირექტორი, წერალი, მამოტივირებელი დიალოგით სამშაბათის გადაცემაში. გამარჯობა შორენა. ძალიან დიდი ხანი გელოდით ქალების ნარატივის სტუდიაში, ხან ერთში, ხან მეორეში, მახარებს ის ფაქტი, რომ შედგა ჩვენი გაცნობა და ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილება ნამდვილად უნდა გავიზიაროთ თქვენგან. ვიცი, რომ დღესაც ბევრი დაბრკოლება გადალახეთ, შემამდე რომ მოსულიყავით, მაგრამ ფაქტი ის არის, რომ მოხვედით. პირველ რიგში, აუცილებლად უნდა მოგილოცოთ ახალი პრემია ლიტერატურული, რომელიც 7 ივნისს მიიღეთ, მოგვიყევით ამ პრემიის შესახებ და თქვენი წიგნის შესახებ, რომელმაც მოგანიჭათ სწორედ ეს პრემია. ერთი წლის წინ გამოცხადდა პალიტრაელის გახდი ბესტსელერის კონკურსი და მეგობრებმა მირჩიეს, როგორც ფილოლოგებს გვიყვარს წერა, ბევრს წერ და სადე რომანის დაწერა და გაგზავნე კონკურსში და გავგზავნე 30 გვერდი იყო, მახსოვს. ეტლით მოსარგებლე გოგო არის ჩემი რომანის მთავარი გმირი, ნუ ჩემგან განსხვავებით გასათხოვარი, ესეთი მარტომყოფი, დედმამაც რო არ ყავს და ეტლით მოსარგებლეა, ცხოვრობს ძაღლთან ერთად და გავაგზავნე 30 გვერდი. პირველივე ტურში ესეთ მოიპოვა პოპულარობა, მასწავლებელი გახლავარდა ჩემი კონტინგენტი, ჩემი მკითხველი იყვნენ პედაგოგები, ხო იცით, საქართველოს ინტელექტუალური ნაწილი. მეორე ტურის ბრძოლა უფრო ისეთი იყო რთული, მე გავხდი ხალხის რჩეული. მე საქართველოს პირველმა ლედი მოხატა ჩემი წიგნის ყდა, თვითონ რომანის შინაარს არ მოყვები, იმიტომ რომ რაღაც წინასწარ შინაარსი არ მოგიყვეთ. თუმცა ანონსის სახით აუცილებლად უნდა გითხრათ. ანონსის სახით ვიტყვი, რომ ჩემს თავარ გმირს ეტლით მოსარგებლეს უყვარდება მეორე ეტლით მოსარგებლე, რომელიც არის ყოფილი მხედრიონელი, ეს გოგონა არის სამეგრელოდან, როგორ ავსებს სიყვარული გახლეჩილ სამოქალაქო საზოგადოებას, ომის შემდგომ როგორ შუშტება ტკივილები, როგორია სექსუალური ცხოვრება ეტლით მოსარგებლე ქალის გავბედია, ესეც დავწერა მას დიდი აჟიოტაჟი გამოიწვია. მნიშვნელოვანია ნამდვილად და გამოიწვია კიდეც ისტორი აქცენტები დაისვა ალბათ, რომელმაც სწორედ ეს აჟიოტაჟი გამოიწვია. ვფიქრობ ძალიან ბევრი პრემია ელოდება კიდევ. ნახოთ, საბაზზე წარდგენილია, გადაითარგმნა გერმანულ ენაზე ითარგმნება და ავსტრია, შვეიცარია და გერმანიაში მიდის უკვე ეს წიგნი შეისყიდა ავსტრიულმა გამომცემლობამ და ეს იყო პირველი დიდი წარმატება ალბათ რაც მან მოიპოვა. 2 ტირაჟით უკვე გამოიცა, ხალხს უყვარს, მკითხველი ყავს ბევრი და ვნახოთ შემდგომში რა იქნება. შემოვალ ეტლი. შემოვალ ეტლი. სათაურით. რა იყო ინსპირაცია სწორედ ამ წიგნის დაწერისა? მე მინდა იმ ბარიერების გადალახვამდე მივიდე, რომელსაც თავად შორნა ბარიერს არ ეძახის, ეს ჩვეულებრივი ცხოვრების ორი გამოცდილებაა. ცხადია, თუმცა გქონდათ ინსპირაცია ამ წიგნის შექმნისა. რა იყო ის მამოტივირებელი მთავარი ხაზი? მე 10 წელი ვიმუშავე საქართველოს სომხეთის საზღვარზე, აზერბაიჯანული სკოლის ქართულის მასწავლებლად და იმ პერიოდში მოვყევი ავარიაში. ნუ ავარია იყო ძალიან რთული, 55 დღე გავატარე რეანიმაციაში. რეანიმაციის შემდგომ 7 ოპერაცია მაქვს გაკეთებული და ერთ-ერთი ოპერაციის შედეგად დამჭირდა ეტლი რეაბილიტაციის პროცესში, რომელიც წელიწადზე მეტხანს გაგრძელდა. მთლიანში 7 წელი გაგრძელდა ეს რეაბილიტაცია. და ჩემი არჩევანი იყო, ვიწებოდი სახლში, დაველოდებოდი ფეხზე გავლის შესაძლებლობას, თუ ჩავჯდებოდი ეტლში და დავბრუნდებოდი ჩემს საყვარელ სკოლაში. მე ჩავჯექი ეტლში. სკოლაში ბუნებრივია, ძალიან წინააღმდეგი იყვნენ ჩემი ოჯახის წევრები, ჩემი მეუღლე, ძმები, მაგრამ ჩავედი სადახლოს აზერბაიჯანულ სკოლაში და ხელით დავყავდი, რასაც ქვია ეს სკოლას. რეალის გულზე აგრძელებენ თქვენს ტარებას ახლაც ხუმრობდი, ხელით დავყავარ მეთქი მთელ ჩემს კოლექტივს. ჩვენც მზად ვართ ხელის გულზე გადავდოთ პირდაპირ ქალების ნარატივის სერიალში, იმიტომ რომ ხშირად უნდა იყოთ ჩვენი სტუმარი. შემდეგ რა მოხდა? აბა, მე დაუმეგობრდი რატი იონათემიშვილს, გეცოდინებათ ახლა პარლამენტის წევრი გახდა. ჩვენი არაჩვეულებრივი მეგობარი კი ბატონო. მობილური უფრო სწრაფი ეტლი, მე მქონდა საავადმყოფოს ეტლი, მითხრა თუ გინდა რომ ეტლი მიიღო, დამოუკიდებლად მოდი ჩემთან.
სადაც არის მათი ოფისი და მე მივედი საჭესთან ესე დამოუკიდებლად, თუმცა ვეღარ გადმოვედი, იმიტომ რომ ჩემი ეტლი უნდა გაეგორებინა თავისი თვერ დადიოდა და რატი მათხოვა თავისი ესეთი ყოჩაღი ეტლი, დიდი ეტლი, მე პატარა ჩავარდნილი ვიყავში და ჩავერთე პარაოლიმპიურ მოძრაობაში, ეტლით მოსარგებლეთა სპორტში, ვიყავი აფროსნობაზე პირველი ადგილი ავიღეთ ჩვენ ჯომარდობა და ძალიან აქტიურად ჩავერთე და ძალიან მომეწონა ის ცხოვრება, რომელიც დავიწყე ჩემ მეგობრებთან ერთად. საზოგადოებასთან მისვლა და შეხსენება, რომ ჩვენ ვართ საქართველოს მოსახლეობის 3% შემოგხედეთ, ჩვენს გვაქვს უფლება გქონდეს გზები, შესასვლელი, პანდუსები და ჩვენ ისეთივე ვართ, როგორც ყველა. არ აქვს მნიშვნელობა, ფეხით დავდივართ თუ ბორბლებით და მაშინ მე ვფიქრობდი, ერთხელაც ამ ცხოვრებაზე დავწერდი. სამყაროზე, რომელიც ზემოდან დამყურებდა, მე ქვემოდან ეს ეტლიდან ავცქეროდი, საზოგადოებაზე, რომელიც ვერც გრძნობდა იმას, რომ მე მისი წევრი ვარ. როგორი იყო საზოგადოება, როდესაც ქვემოდან უყურებდი? მე არ ვადანაშაულებ საზოგადოებას, ისინი მზად არ არიან. სანამ მე არ ჩავჯექი ეტლში, მეც ვერ ვხედავდი ეტლით მოსარგებლეებს, იმიტომ რომ ეს არავის არ უსწავლები, არავის არ უთქვამს, არავის არ უხსენებია. მე ვფიქრობ, წიგნის მთავარი ალბათ ძალა ის არის, როდესაც წიგნს კითხულობ, არ გჭირდება ეტლში ჩაჯდე. იმ წამსვე შედიხარ სამყაროში ეტლით მოსარგებლეების, მაშინვე ამჩნევ ყველა საფეხურს, მაშინვე გრძნობ თუნდაც ტერმინებში, დისკრიმინაციულ ტერმინებში სხვაობას და მე მწერენ მკითხველები და ამბობენ, იმის შემდეგ რაც წიგნი წავიკითხეთ, ყველა ეტლით მოსარგებლე გოგოში ვხედავთ მომხიბლელ და საყვარელ ელას, თავის სასაცილო შეცნობებით, ქალური ისეთი ელას გულუყვილობით ჩემს თავარ გმირს. თავარი გმირი ელა, წიგნი რომელიც აუცილებლად ყველამ უნდა წაიკითხოს ნამდვილად, მე არ მაქვს ჯერჯერობით წაკითხული შორენა, აუცილებლად პირობას ვუდებ პირდაპირ ეთერში წავიკითხავ და შემდეგ გავარჩევთ ერთად ქალების ნარატივის სტუდიაში, თქვენი ნება თუ იქნება. ცხადია, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კეთილი მიზნებისთვის შექმნილი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწარმოები, რომელმაც უკვე ბევრი პრემია მოიპოვა და კიდევ ბევრ პრემიას მოიპოვებს, ამაშიც აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. შორენა გარდა ამ მიმართულებისა, ძალიან აქტიურად თანამშრომლობს და ურთიერთობს მოსწავლეებთან, რომელთაც ასევე გადასცემს იმ მნიშვნელოვან კეთილ ხაზებს და აქცენტებს, რომელიც ცხოვრებაში ნებისმიერს გამოადგება. არაქართული სკოლის დირექტორი მარნეულში უბრძანდებით, შორენა, როგორია თქვენი მოსწავლეებთან დამოკიდებულება და რას ნიშნავს საერთოდ თქვენთვის სკოლაში მუშაობა? 10 წლიანი აზერბაიჯანის სკოლაში ქართულის როგორც მეორე ენის მასწავლებლობის შემდეგ ზუსტადაც ეტლით მოსარგებლე ვიყავი, სკოლის დირექტორობის გამოსწორება ჩავაბარე. ეტლით გახდით მე ამ გამოცდაზე და რომ მკითხეს გასაუბრებაზე, რა გეგმები გაქვთ თქვენ? პირველი ეს თქვი, მიუხედავად იმისა, რომ დიდი გამოცდილება მაქვს ეთნიკური უმცირესობებთან მუშაობის, პირველი ჩემი პროგრამა იქნება ინკლუზიური განათლება და მე ეს გავაკეთე. პირველი სართული, ძველი შენობა და ლიფტი ვერ დამონტაჟდება, ჩვენივე ხარჯებით, ყოველგვარი გრანტების და პროექტების გარეშე, სრულად ადაპტირებულია ტუალეტების ჩათვლით, ეზოს ჩათვლით და მე მივიღე პირველ კლასში 13 წლის ბიჭუნა, რომელსაც სკოლაში არასდროს სულია ეტლით მოსარგებლე, ის ახლა ჩემი წარმატებული მერვე კლასელი გახლავ და დარწმუნებული ვარ, რომ წარმატებული სტუდენტი და წარმატებული მოქალაქე გახდება. დეტალურად არ ვიტყვი მე იმ სირთულეებს, რაც შემხვდა მშობლებისგან მისი, სხვისი და ეს იყო რაღაც თავიდან უცნაური ალბათ ჩემი მხრიდან. თუმცა შორენასთვის ბარიერი არ არსებობს. ჩემთვის ბარიერი არ არსებობს. ძლიერი ქალისთვის ბარიერი არასდროს არ არსებობს და ყველა ქალი ძლიერია და არა მხოლოდ ქალი ადამიანები ვართ ძლიერი, ცხადია თუ ამას გამოვიმუშავებთ საკუთარ თავში. სწორედ ამიტომ ხართ ძალიან მნიშვნელოვანი მაგალითი. კიდევ რა პროექტები შემოიფარგლება თქვენი სკოლა და რა არის სამომავლო გეგმები ასეთი ძლიერი ხელმძღვანელის ხელში? ჩვენი სკოლა გამოირჩევა, დისციპლინით შემიძლია ვთქვა, ნომერ პირველი დისციპლინით, სამოქალაქო აქტივობებით, სამოქალაქო ძლიერი კლუბი გვყავს ჩვენ. უცხოეთშიც მყავდა ამ ერთი კვირით გაგზავნილი საუკეთესო ათეულში მოხვედრილი სამოქალაქოს პედაგოგი. პირველი რაც მე დავიწყე, ეს იყო ხელოვნების, პირველ ადგილას დაყენება სპორტის, ხელოვნების და სამოქალაქო აქტივობების. ჩვენი სკოლა არის საქველმოქმედო აქციების ხელმძღვანელი, ასევე ჩვენ გვაქვს რა თქმა უნდა ლიტერატურული კლუბი, სადაც საუკეთესო ბიბლიოთეკა გვაქვს, შევიძინეთ არაერთი წიგნები, თანამედროვე ბესტსელერები, მხატვრული ლიტერატურა და საჯარო კითხვის საათები გვაქვს. შემდეგ უყურებთ იმავე წიგნის მიხედვით გადაღებულ ფილმებს. მე ვიხილავ და მე რას ვფიქრობ, იცით, საუკეთესო საგნის ცოდნა კი არ არის მნიშვნელოვანი, რომ მასწავლებელმა ფიზიკა, ბიოლოგია, მათემატიკა ასწავლოს საუკეთესოდ. მე ვფიქრობ, პედაგოგმა უნდა ასწავლოს ადამიანობა. ცხადია. პირველ რიგში. აბსოლუტურად გეთანხმებით. ამით გამოირჩევა ჩემი სკოლა, პირველ რიგში დგას იქ ადამიანობა და შემდეგ მოდის უკვე. რამდენ მოსწავლეს აერთიანებს სკოლა? 1450 მოსწავლე. 1450 არაჩვეულებრივი მოსწავლე, არაჩვეულებრივი ხელმძღვანელის ხელში. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ სკოლას კიდევ მრავალი წარმატება ექნება და მე ამას აუცილებლად მივადევნებთ ვალ ყურს და იმედია, რომ ჩაერთვება ქალების ნარატივის სერიალით სწორედ თქვენს გამოშვებაში. გოგონათა ფეხბურთი გვყავს, ხალხური ანსამბლი გვაქვს არაქართველების. ვარ გვაქვს ყველანაირ სტერეოტიპებს. კი, ყველანაირ სტერეოტიპებს. აქტიურად არიან ჩართულები ფეხბურთში გოგონები? ფინალში წავაგეთ მხოლოდ და მომავალ წელს ჩვენ დარწმუნებულები ვართ, ჩვენ შეცდომებს განვიხილავთ ეხა ეს გადაღებული
მიღებული გვაქვს თამაშები, რა შეცდომები დაუშვა აზერბაიჯანელ გოგონათა ფეხბურთის გუნდმა და ვეცდებით გამარცხოთ შემდეგ წელს ფინალში. სპორტი, ხელოვნება არის ნომერ პირველი, მე ასე მგონია და სამოქალაქო აქტივობა. არაჩვეულებრივი აურა გაქვთ, ეს მინდა პირდაპირ ეთერში აღვნიშნო შორენა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ აურით კიდევ არაერთგზის გადმოგცემთ მნიშვნელოვან ინფორმაციას და აქცენტებს, რომელიც დღეს დააფიქსირეთ. რა იქნება მორიგი წიგნის ინსპირაცია თქვენთვის? მორიგი წიგნი, მე ისე გადაკვირთ მეკითხებიან ხოლმე, ისევ ამ თემაზე დაწერთ, იმიტომ რომ უნდათ რომ დავწერო მეორე ტომი, ელას ცხოვრების, სიყვარული, მისი რომანების შესახებ, ეს ძალიან კარგია. ეს გამარჯვებების. ძალიან კარგია, ესე იგი ყველა შეუყვარდა ელა. ეთყობა ყველა შეუყვარდა ელა და მე ვამბობ რომ ჩემი მეორე წიგნი იქნება განათლების სისტემაზე, რადგან ამ სისტემის შვილი გახლავართ. საერთოდ მე გამოგონილ პერსონაჟებით არ ვქმნი. რეალური გმირები გადმოყავს ჩემ წიგნში და რეალური სიტუაციებიდან ამოვდივარ და შემდეგ ვქმნი მხატვრულ რეალობას. ეს კარგია თუ ცუდი გადაწყვიტოს მკითხველმა და გადაწყვიტოს შემფასებელმა ჟიურიმ სხვა კონკურსებში. ჩემი მთავარი გმირი იქნება ქართული ენის მასწავლებელი, არაქართულ სკოლაში, მამაკაცი, რადგან გვიჭირ ჩვენ მამაკაცი ქართულის მასწავლებლები და მე შეეცდები პოპულარიზაცია გაუწიო მასწავლებელ ბიჭს. ყველაფერს კეთილი მიზნებისთვის აკეთებს შორენა. და ალბათ მისი მოსწავლე იქნება აი ზუსტად ქუჩის ბავშვის პრობლემა, მიუსაფარი ბავშვის პრობლემა, სოციალური სამსახურების ბულინგი, მათ შორის რომელსაც ჩვენ აქტიურად მუშაობ და ვერ ვიტყვი რომ სრულად აღმოვხერ, შეუძლებელია ვინც ამას ამბობს, ალბათ ან ვერ ერკვევა, ან არ აღიარებს რეალობას, ეს არის ურთულესი პრობლემა. და სად არის გამოსავალი? შორენა ძალიან საინტერესოა ამ თემას რომ შეეხეთ. მე ვფიქრობ, ეს ისეთი თემა არ არის ჩვენ რამდენიმე წუთში მოვაქციოთ და მე შემიძლია სხვა დროსაც ვისაუბრო. პირველი, ვფიქრობ ძალიან დიდ როლს ასრულებენ დაწყებითი საგნების მასწავლებლები, რომლებიც ოჯახიდან იბარებენ ბავშვებს. მე ვფიქრობ, 1+1 როცა ასწავლის, ამბანს როცა ასწავლის, უმნიშვნელოვანესია მიმღებლობა და ტოლერანტობა ასწავლონ. მე როგორც მასწავლებელი ვამბობ, რომ ჩვენ თავში უნდა ჩავიხედოთ და საკუთარ თავზე ვიმუშაოთ და შემდეგ მიმოვიხედოთ თუნდაც ირგვლივ, აი ქირქილით სავსე სამყაროში განაგასაკვირია ის აგრესიად ჩვენს ირგვლივ არის. სიყვარული ერთმანეთის უნდა ვასწავლოთ და ჩვენს თავსაც უნდა ვასწავლოთ შეცდომები ყველას გვაქვს მათ შორის. ცნობიერების ამაღლება მეტი კამპანია ამ მიმართულებით და შორენა ხუხუ ამ მიმართულებითაც დარწმუნებული ვარ, გააქტიურებულია და კიდევ უფრო მეტადაც გააქტიურდება და აუცილებლად გვესტუმრება ქალების ნარატივის სერიალში მორიგად. დიდი მადლობა მობრძანებისთვის, წარმატებებს გისურვებთ. ძალიან ბევრ პრემიას ველოდები კიდევ თქვენგან და აუცილებლად ანონსის სახით ახალ წიგნზე ვისაუბრეთ და შედეგზე და პრეზენტაციაზე უკვე რამდენიმე ხანში აუცილებლად მოგიწევთ. თუმცა მაინც დაახლოებითი თარიღი მჭირდება. რამდენ ხანში დავალოდებით ახალ წიგნს? ყველა მეკითხება რომ რამდენ ხანში იქნება ახალი წიგნი. ჩემი პასუხია, არ ვიცი. კონკურსის ფარგლებში 3 თვეში დაწერა ის წიგნი, მაგრამ ის ხო მთელი ცხოვრება, ასე ვთქვათ, ჩემში იყო წიგნი. რა თქმა უნდა, არის ის, თუმცა აუცილებლად იქნება მალე. შორენა ხუხუა მარნეულში არაქართული სკოლის დირექტორი, მწერალი სტუმრობდა გადაცემას რამდენიმე წუთში გიბრუნდებით უკვე მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ მორიგ საინტერესო სტუმრებთან ერთად დაგვალდეთ. საქართველოს ოლიმპიურ მათემატიკოსთა კავშირი და ქვეყნისთვის გაზრდილი მომავალი თაობა გახდი ოლიმპიელი 2018-ის მნიშვნელობაზე საამაყო მაგალითებზე დღევანდელ გადაცემაში ვსაუბრობთ. გივი ნადიბაიძე საერთაშორისო სასწავლო ოლიმპიადის ნაკრების მთავარი მწვრთნელი, ალექსანდრე საათაშვილი საერთაშორისო სასწავლო ოლიმპიადის ოქროს მედალოსანი და ნინო ჩხაიძე გახდი ოლიმპიელი 2018-ის გამარჯვებული სტუმრად გადაცემაში. მოგესალმებით, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის. ნინოცად განსაკუთრებული მადლობა იმ მაგალითისთვის, რომელსაც დღეს უამრავ ახალგაზრდას მისცემ და იმედი მაქვს ძალიან ბევრი სტუმარი მოვა კიდევ შენი თანატოლი სწორედ ასეთი გამარჯვებით ჩემთან გადაცემაში და ძალიან დიდი მადლობა ბატონო გივი აუცილებლად მივესალმებით ცოტა ხანში ალექსანდრესაც და გამოცდილებას გავიზიარებ. ბატონო გივი, მინდა დავიწყოთ საერთაშორისო ოლიმპიადებზე საუბრით თქვენი გამოცდილების შესახებ, ჩართულობის შესახებ და ზოგადად მნიშვნელობის შესახებ და სად ვართ საქართველოს მოსახლეობა სწორედ საერთაშორისო მასშტაბებში. ხო, საქართველოს დამოუკიდებლობის მიღების ასე ვთქვათ მომენტიდან ფაქტიურად 1993 წლიდან მონაწილეობს მოსწავლეთა საერთაშორისო ოლიმპიადებში მათემატიკაში, რომელიც სტარდება ტრადიციულად 1959 წლიდან. მოსწავლეთა ნაკრები შერჩევა ხდება ეროვნული ოლიმპიადების შედეგების მიხედვით, შემდეგ მათ უტარდებათ შესარჩევი ტურები.
საიდანაც ხდება 6 მოსწავლის ოდენობით ნაკრების დაკომპლექტება და ეს ნაკრები მონაწილეობს საერთაშორისო ოლიმპიადაში თავისი ცოდნის და შესაძლებლობების გამოვლენის მიზნით, მათემატიკური ცოდნის. დიახ, ეს ოლიმპიადები არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომელიც განსაზღვრავს ქვეყანაში მათემატიკის სწავლების შესაძლებლობებს და დონეს. ამიტომ მონაწილეობა ქვეყნისთვის ამ ოლიმპიადებში, რომელშიც როგორც წესი 100-ზე მეტი ქვეყანა მონაწილეობს, აი გასულ წელს მაგალითად 115 ქვეყანა მონაწილეობდა, არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ გავედით მე-12 ადგილზე და როგორც წესი ასეთი წარმატების მისაღწევად ქვეყნის მოსახლეობა არის გადამწყვეტი ფაქტორი, იმიტომ რომ მათემატიკას ყველგან მსოფლიოში ასწავლიან ყველა სკოლაში და მოსწავლეთა შერჩევა ორგანიზებულია ყველგან ფაქტიურად, ასე რომ პატარა ქვეყნისთვის დიდი წარმატების მიღწევა ძალიან რთულია. ეს ერთის მხრივ მიუთითებს ერის ნიჭიერებაზეც, მეორეს მხრივ სწავლების მაღალ დონეზე შესაძლებლობებზე, პირველ რიგში რომ შეიძლება მაღალ დონეზე წაიყვანოს სწავლების პროცესი. ამ პროცესს რა თქმა უნდა ფიზიკა-მათემატიკური სკოლები ხელმძღვანელობენ საქართველოში, ამ მათ შორის გამორჩეული არის იგივე კომაროვის ცნობილი სკოლა, რომელიც უკვე წლებია ტრადიციულად თავისი სასწავლო ოლიმპიადებში წრეების ორგანიზებით ძალიან დიდ როლს ასრულებს მოსწავლეების მომზადებაში, იმიტომ ასეთი დონის მომზადება ერთ წელში შეუძლებელია, ეს წლობით უნდა ჩაეყაროს საფუძველი. ჩართული აქტიურად ამ პროცესში და მოსწავლეების მომზადებაში. ნაკრები გუნდის ლიდერი არის გიორგი ჭელიძე, ასევე ჯავახიშვილის უნივერსიტეტის პროფესორია, რომელიც ხელმძღვანელობს ამ მომზადების მასთან ერთად ხელმძღვანელობთ მომზადების პროცესს ფაქტიურად 2011 წლიდან ჩვენ ამ საქმეს ხელმძღვანელობთ და ჩვენი მთავარი მიზანი არის პირველ რიგში მოსწავლეების შერჩევა სათანადო ნიჭის და მათი მოტივირება რომ მიიღონ აი ამ ოლიმპიადებში რეგიონალურ პირველ რიგში ეროვნულ სასწავლო ოლიმპიადებში მონაწილეობა, შემდეგ რეგიონალურ ოლიმპიადებში რომ თავიანთი შესაძლებლობები განავითარონ და ჩართულობა მაღალია, ინტერესდებია. ხო, ახლა საქმე რაშია? აი პრობლემა სერიოზული, რომელიც მინდა აღვნიშნო. ძირითადად ამ ოლიმპიადებში გამარჯვებულები არიან ფიზიკა-მათემატიკური სკოლის მოსწავლეები, მაგრამ სამწუხაროდ თუ არ ვიცი ეს რამდენად აუცილებელია, ყველა ნიჭიერი მოსწავლე ამ სკოლებში არ სწავლობს. თქვათ კომაროვის სკოლაში, ან იგივე ვეკუას სკოლა არის ფიზიკა-მათემატიკური სტატუსის სკოლა, ხო? რჩება ბევრი ნიჭიერი მოსწავლე საჯარო სკოლებში, სადაც არ არის ორგანიზებული სამწუხაროდ მათემატიკის სათანადო დონეზე სწავლება, რომ ეს მოსწავლეები კონკურენტულნარიანი იყვნენ ამ ეროვნულ ოლიმპიადებში პირველ რიგში. როგორ უნდა მოუყაროთ ამ მოსწავლეებს? ხო, აი რაღაცნაირად უნდა მოხდეს ისე, მოხდეს წრეების ორგანიზება. ეხლა ის რომ მიზნად დავისახოთ ერთ სკოლაში სწავლობდეს ყველა ნიჭიერი მოსწავლე, ეს არ იქნება ალბათ სწორი. აი ამ სკოლებმა უნდა მიაქციონ მეტი ყურადღება მათემატიკის მაღალ დონეზე სწავლებას და პირველ რიგში წრეების ორგანიზებას, რომელიც ჩვენ ძალიან გვახარებს დარწმუნებული ვართ თქვენ პირველ რიგში ბატონო გივი ასეთი მაგალითები როგორიც არის ნინოს მაგალითი, ხომ ასე? როგორია პატარა ასაკში ბავშვების ჩართულობა სწორედ მსგავს ოლიმპიადებში? ეს ეროვნული სასწავლო ოლიმპიადები ტარდება მე-10-დან მე-12 კლასის მოსწავლეებისათვის. აქ გვაქვს გარკვეული ვაკუუმი, უკვე რამდენიმე წელია რომ არ ტარდება დაბალ კლასებში და რასაც აკეთებს ოლიმპიელ მათემატიკოსთა კავშირი, როცა დაფუძნდა ეს ყოფილი ოლიმპიელები, საერთაშორისო ოლიმპიადაში მონაწილე ნაკრები გუნდის ყოფილი წევრებისაგან არის დაკომპლექტებული ეს ორგანიზაცია, რომელიც ძალიან მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს ამ მოსწავლეების, ნიჭიერი მოსწავლეების აღმოჩენის, მათემატიკის პოპულარიზაციის მიზნით და შემდეგ ამ მოსწავლეებს სათანადო სწავლებით ისინი ასწავლიან კიდეც მოსწავლეებს მათემატიკაში მეცადინეობებს უტარებენ და შემდეგ საფუძველი ეყრება მოსწავლეების მაღალ დონეზე მომზადებას, რომლებიც მიიღებენ მონაწილეობას ეროვნულ სასწავლო ოლიმპიადებში უკვე მაღალ კლასებში და პოტენციური კანდიდატები არიან ნაკრები გუნდში რომ მოხვდნენ ეს მოსწავლეები. და ეს აუცილებლად მოხდება, ნინოს გითხავთ. შემდეგ აი ერთი რამე მინდა აღვნიშნო, რატომ არის კიდევ მნიშვნელოვანი ამ საერთაშორისო ოლიმპიადებში მონაწილეობა? იმიტომ რომ ეს მოსწავლეები მხედველობის ქვეშ ექცევიან მსოფლიოს წამყვანი, თქვათ მათემატიკაში, ისე როგორც სხვა საგნობრივი ოლიმპიადები ტარდება მეცნიერების ყურადღების ქვეშ და იღებენ საშუალებას ისწავლონ მსოფლიოს წამყვან უნივერსიტეტებში. აი მაგალითად, ახლა თქვენ უკვე ახსენეთ ალექსანდრე საათაშვილი, რომელიც შარშანდელი ჩვენი ნაკრების ოქროს მედალოსანია, რომელმაც მსოფლიოს საუკეთესო სამთაობაში მოსწავლეებს შორის რეიტინგით მე-5 ადგილი დაიკავეს, ძალიან დიდი წარმატება და მსოფლიოს წამყვან ერთ-ერთ უნივერსიტეტში, როგორც არის ამერიკაში მიჩიგანის უნივერსიტეტი, ტექნოლოგიების უნივერსიტეტი, იქ მიიღო უფლება დაფინანსებით. მიულოცავთ აუცილებლად პირადად მას დაფინანსებით ისწავლოს, რაც ძალიან მნიშვნელოვანი ისწავლა, ძალიან ძვირია და როცა საშუალება ეძლევა მოსწავლეს თავის აფინანსებენ მისწავლას. შენ გინდა საზღვრებს გარეთ სწავლის გაგრძელება და რამდენი ხანი დაგჭირდა მომზადებისთვის, რომ პირველ ადგილოსანი გამხდარიყავი და კიდევ ერთხელ მინდა პირდაპირ ეთერში მოგილოცო ეს საამაყო და მნიშვნელოვანი ოლიმპიადა, რომელზეც კიდევ ერთხელ აღვნიშნე და გამარჯვებული ხარ. რამდენი ხანი ემზადებოდი და რამდენად რთული დავალებები გქონდა?
ან პირველი კლასიდან ოლიმპიადებში ვიღებ მონაწილეობას, მაგრამ ან პირველი გამარჯვება მე-6 კლასში მოვიდა. ეხლა ეს არის პირველი გამარჯვება და პირველი პირდაპირ ეთერი ქალების ნარატივში, რომელიც გაგრძელდება ძალიან ბევრჯერ და ხშირად მოხვალ ჩემთან სტუმრად. ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ. რთული იყო დავალება? დიახ, სასწავლო პროგრამაზე ან სკოლის პროგრამაზე ბევრჯერ რთულია, საკმაოდ რთულია, მაგრამ საინტერესო. და რა მაინტერესებს ძალიან შენი თანაკლასელები თუ არიან ასევე ჩართულები აქტიურად სწორედ ამ ოლიმპიადებში მონაწილეობის მიღების ინტერესის თვალსა, ანუ თუ აინტერესებთ და თუ ხარ მაგალითი მათთვის, შენი მეგობრებისთვის და თანაკლასელებისთვის და თუ გეუბნებიან რომ მომავალ წელს შეიძლება ჩვენც მივიღოთ მონაწილეობა მსგავს ოლიმპიადაში. გაქვთ ასეთ საუბრები? დიახ, ან ისინიც ამ ოლიმპიადებში იღებენ მონაწილეობას და წარმატებებსაც აღწევენ ხოლმე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ასეთ პროექტებში ჩართულობა, ხო? და გააგრძელებ კიდეც ჩართულობას დარწმუნებული ვარ. ასევე ნინუს დროს უთმობს გარდა მათემატიკის ცეკვასაც, როგორც ვიცი და სხვა მნიშვნელოვან საკნებს, რა თქმა უნდა, და ტექნოლოგიების კუთხითაც არის დაინტერესებული. და საინფორმაციო ტექნოლოგიების ცენტრ მზიურში დავდივარ და ვსწავლობ პროგრამირებას, უკვე 2 წელია რაც დავდივარ და ვსწავლობ ამ ინფორმატიკას და საკმაოდ რთულია, მაგრამ საინტერესოა. გადაწყვეტილი გაქვს მომავალში ტექნოლოგიების მიმართულებით გააგრძელებ სწავლას თუ არა? თუ ჯერ მაინც ფიქრობ, მე-6 კლასის მოსწავლე ხარ? ჯერ არ ვიცი, არ მაქვს გადაწყვეტილი, მაგრამ ალბათ მაგ კუთხით გავაგრძელებ. ალბათ მაგ კუთხით გააგრძელებ, თუმცა მაინც გადავამოწმებთ აუცილებლად რას გადაწყვეტ მომავალში. სამზარეულოსაც კითხავ აუცილებლად შემდეგ უკვე როგორც კი მოხვალ ჩემთან გადაცემაში და კიდევ ერთი სტუმარი ალექსანდრე საათაშვილი, რომელზეც ბატონი გივი საუბრობდა ახლა და მის წარმატებებზე საერთაშორისო სასწავლო ოლიმპიადის ოქროს მედალოსანი, რომელსაც მივესალმებით. ალექსანდრე, გამარჯობა, უღმესი მადლობა გადაცემაში მონაწილეობის მიღებისთვის და იმ გამოცდილებისთვის, რომელსაც გვიზიარებთ. რამდენად მნიშვნელოვანია მსგავსი კონკურსები და რამდენად მაღალია ჩართულობა და თქვენი გამოცდილების შესახებ მოგვიყევით ნამდვილად სამაგალითოა და უამრავი ადამიანი ჩაერთვება სწორედ თქვენი გამოცდილების შემდეგ, გაზიარების შემდეგ ცხადია ამ მიმართულებაში. ასაგებია, კონკურსი კონკრეტულ რომელ კონკურსზე საუბრობთ? კონკრეტულად ნებისმიერ კონკურსზე საერთაშორისო ბავშვების ჩართულობაზე და ნებისმიერ კონკურსზე, რომელიც სწორედ ამ მიმართულებით არის ორგანიზებული. ახლა საერთაშორისო ოლიმპიადებზე თითოეული ქვეყნიდან მაქსიმუმ 6 კაცი გამოდის და ეს 6 კაცი არის თვითონ ქვეყნის ნაკრები. ახლა მაგ შემთხვევაში ჩართულობაზე საუბარი ცოტა რთულია. ნიშნულობაზე ვისაუბროთ, ალექსანდრე. ნიშნულობაზე, არის საერთაშორისო მათემატიკის საერთაშორისო ოლიმპიადა ითვლება სასწავლო ოლიმპიადებს შორის ყველაზე უფრო პრესტიჟულად. ესეთი რომ ყველაზე უფრო დიდი ხანია რაც ტარდება 1959 წლიდან ტარდება უკვე და ყველაზე უფრო ადრე დაწყებული ოლიმპიადა. მეორე თავისი მასშტაბით 115 ქვეყანა არც ერთ ოლიმპიადაში არ იღებს მონაწილეობას. და ბევრი მიზეზი არის კიდე სხვა გარეშე, რის გამოც ითვლება რომ ყველაზე უფრო სერიოზული ოლიმპიადა არის. ყველაზე უფრო სერიოზული ოლიმპიადა შეიძლება ბავშვმა სკოლის პერიოდში მოიგოს. რამდენი ხანია რაც ჩართული ხართ ოლიმპიადებში და ბავშვობიდან იყავით თუ არა სწორედ ამ კონკურსებში წარმოდგენილი? ასე იგი, ოლიმპიადებში ჩართული ვარ, ჩართულს რავი, პირველ ოლიმპიადებზე მონაწილეობა მივიღე მე-5 მე-6 კლასში. თუმცა ჩართვაზე საუბარი ზედმეტია, უბრალოდ გავედი. და უბრალოდ გამარჯვებული ხართ, ხო? ჩართვაზე ზედმეტია ლაპარაკი, რომ მივიღე მონაწილეობა. მე-5 კლასში 10-ში და მე-6-ში პირველზე გავედი, მაგრამ მე პატარა კლასებში მაინც უბრალოდ ბავშვები გადიან. აი მე უკვე მე-7 კლასიდან რაც კომაროვში გადმოვედი, იმის მერე უკვე შეიძლება ითქვას რომ ჩავერთე. და აი უფრო სერიოზულ დონეზე, რაც უკვე საერთაშორისო ოლიმპიადებისთვის მომზადებენ, საერთაშორისო კონკრეტულად ამისთვის საერთაშორისო ოლიმპიადის მომზადებისთვის, დავიწყე მე-9 კლასიდან შეიძლება ითქვას. და მას შემდეგ ძალიან ბევრი საამაყო სიახლეც გაგვიზიარეთ და გაგვიყვანეთ საერთაშორისო მასშტაბზე ცხადია სწორედ იმ მიმართულებით, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ. რა იგეგმება მომავალში? კიდევ რომელი ოლიმპიადა და რას უნდა ველოდოთ, რომელ შეჯამებას და შედეგს მომდევნო გადაცემაში თქვენგან? ეხა იღებთ მონაწილეობას თუ არა? დიახ, ნაკლები გუნდის ასისტენტი ვარ და ბავშვების მომზადებაში ვიღებ მონაწილეობას. და ჩართულობაზე სწორედ ამ კუთხით უნდა ისაუბროთ, რამდენად დაინტერესებულები არიან ბავშვები. ხო. ესე იგი, ჩართულობაზე თუ ვილაპარაკებთ, თვითონ ეროვნული ოლიმპიადა, ეხა გამოვდივარ და ჩემი აზრით, ზოგადად ეროვნული ოლიმპიადა წესით ყველა ქვეყანაში უნდა იყოს ის ოლიმპიადა, რომლიდანაც არჩევენ ბავშვებს შემდგომ იმისთვის შესარჩევებისთვის და შეარჩევებიან ნაკრებისთვის. ამიტომ ეროვნული ოლიმპიადა დონით უნდა იყოს ჩვეულებრივ სტანდარტულ მასალა იგივე შედის, მაგრამ სირთულით უნდა იყოს რამდენიმე თავით მაღლა.
ჩვენთანაც ყო ეს ესე არის. შესაბამისად ჩართულობა როგორ თქვა? დიდი ინტერესი არის. ინტერესი არის, ნუ პირველ ტურში და მეორე ტურში ყოველ შემთხვევაში პირველ ტურში როგორც ვთქვი, დიდი რაოდენობის ბავშვები იღებენ მონაწილეობას. უბრალოდ მეორე და მესამე ტურში არ გადადიან იმდენი და ეს არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ სხვა ქვეყნების სტატისტიკები ვიცით, ძირითადად მაგალითად ფინალურ ეტაპზე უნდა იყოს ну მაგალითად რუსეთში არის 100 კაცი. რუსეთის მოსახლეობას თუ შედარებ, ჩვენთან უნდა იყოს რაღაც 20, 25. ეგრეც არის. სწორედ მოსახლეობის სიმცირეზე და პატარა ქვეყნის წარმატებაზე და იმ ადგილზე, რომელიც ნამდვილად საამაყოა საერთაშორისო მასშტაბზე. და ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი სწავლის გაგრძელება უცხოეთში, რომელზეც ასევე ბატონმა გივი მისაუბრა, რა იქნება თქვენი საომავლო გეგმები დაბრუნების შემდეგ, ცოდნის რეალიზებას მოახდენთ თუ არა ისევ საქართველოში თუ დარჯებით საზღვრებს გარეთ სწავლის შემდეგ. ნაღდად არ ვიცი. კარგი, ცოტა ხანში მოვიკითხავ მაშინ. ახლა მართლა რთულია ამაზე საუბარი. როგორც კი მიიღებთ გამოცდილებას, შემდეგ ვისაუბროთ უკვე ჩვენთან გადაცემაში. მე ამის პირობას დავიტოვებ. ალექსანდრე საათაშვილი, საერთაშორისო სასწავლო ოლიმპიადის ოქროს მედალოსანი სტუმრობდა გადაცემას. ასევე ბატონ გივი ნადიბაიძე, საერთაშორისო სასწავლო ოლიმპიადის ნაკრების მთავარი მწვრთნელი და რეგალიების ჩამონათვალი. ძალიან დიდია, თანალიდერი. და ნინო ჩხაიძე გახდი ოლიმპიელი 2018-ის გამარჯვებული, რომელიც არაერთხელ იქნება კიდევ ჩვენი გადაცემის სტუმარი. უღრმესი მადლობა სტუმრებს мотиваციისთვის და მნიშვნელოვანი გამოცდილების გაზიარებისთვის. ასეთი იყო დღევანდელი გადაცემა. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე მორიგი აქტუალური საკითხების განხილვით დროებით.